La potu ambepsi, visa ubrat halbaton za romelit, sajaro biblioteki, ishuiat gamum semulobata, gangopile piskam, gesave, abhazur kartuli leksikonis, tane gamum semel, da, zalim, patrioti adamiani, natela, eristaus gagat snob tahla, romelit, romosat nam dula tuketunda itsnob, da, ceni sa zogadoebat, uambravi mizezis tu tam sahura piskamuda, sore damitom rubrika și potu ambepsi, teum, cedlice, arecioulebri, respotent, tanertat, mogogogoba, natela eristavis, haurebis, zalim, nifnalova netaps. Mogisalobit, fesos de samit heberualia, iungar taxana bistrada buna brivia hot uambepsit, samt hemas, curtsvera ulidit, trenzina guiras. Adina rubrica și maruma pașvilis, ce s-a habisau brata, dreski de verti, na calbatoniu da gagas na tromelis maruma pașvilis megobari, odamas tanir, tadis ored muts alebis tadi, odz asule, atas crasulus daer, cel sabjota armis din af de gomši. Ahla un copil bit sa jaro biblioteca și batane, levant atakișul iar și centane, tad sa biblioteca resurse bis departamentit directorida, ored batane levane cu sa ubreba calbaton natela eris tauzeda, Radom Bartoni Leoni, Dobrom Kalbatori Natela, Shemdgom Tlepshi, Igost Oret, Sajaru Bibliotekis Tanam Shromeli. Mă mindă că tot rom, eram moved biblioteca și mașin ai am ișuet gămuțeme ta cam copile bisecum zgonele cu peri de cotanti la zeta și sulam o dar o cabot un natela lista și cabot un nat mi ar mostra pe un natela lista și magram ai să ișuet gămuțeme ta cam copile bisecum realitate să savis chem zgonele cu es calbatoni și să les mișnolovani rom mis documentația și ceria rom misim șoble bisecum șoba o dat ceria tavadi am period și rodisați gozda atia normuțian slepși ac იმედიოდა ფონდების თანამშრომლების წმენდა აი ამ საეჭო წარმოშობის ხალხათვის და ამ ადამიანებს და ბევრს მაგალითად უწერია მეშანი ან რაღაცას მოიგონებდნენ ან პროლეტარი ან მუშა ან რაღაც და ამას უწერია თავადი არ ვიცი თუ ბავშვებს ქალი იყო და ვთქვი რომ დოკუმენტაცია აქვს ხო საჯარო ბიბლიოთეკას შემონა კადრების აღრიცხვის პირადი ფურცელია მისი დაბადების წელიწერია ეროვნება ქართველი მშობლების ყოფილი წოდება თავადი ჩაუწერია სოფლის მეურნეობაში მუშაობდნენ ან ისინი დაინტერესებული მშობლების მუშაობენ ესე წარმოიდგინეთ მშობლების ისტორიების არის აქ წერია მე უნივერსიტეტი აქ დამთავრებული 25 წელს 19 წლიდან 25 წლამდე სწავლობდი და მისი ავტობიოგრაფია თავის ხელით დაწერილი და მისი ნამდვილი სახელი ყოფილა მინადორა და ნათელას ეძახდნენ ეს უკვე შემდგომ 50-იანი წლებია ეს და ამაზე არის უფრო ადრინდელი 30-იანი წლების ფოტო არის ეს ფრანგული ცოდა გერმანული ცოდა განათლებული იყო ყველაფერი და ატყობა მაშინაც იმ პერიოდში ეს არის 40-იანი წლები და მაშინ ნიკოლო რქიფანიძე იყო აქ ხელმძღვანელი არა მწერალი ნიკოლო რქიფანიძე რომელიც ბიბლიოთეკარი და იმას დაუნიშნავს ეს ალბათონი რეალიტეტ საცავის გამგეთ მის განყოფილებას გაევალებოდა იშვიათ გამოცემათა განყოფილებაში უნდა ეყოფილიყო შენახული იშვიათი წიგნები მაგრამ იშვიათი წიგნები საბჭოთა პერიოდში სასულიერო შინაარსისა არ უნდა ყოფილიყო მაგრამ ამ ჩვენთან კონკრეტულ შემთხვევაში სასულიერო წიგნები ძალადია, ძველნაბეჭდი გამოცემები ძალადია, ანუ ქალბატონ ნათელამ გააკეთა კარგი საქმე, რომ ეს წიგნები გადაარჩინა. და მნიშვნელოვანია, მეგონი, რომ ჩვენი საზოგადოება ნათელა ერისთავს იცნობდეს. მნიშვნელოვანია, რომ საზოგადოება იცნობდეს არა მარტო იმას, რომელიც ტრაგიკულად დაიღუპა, არამედ მასთან ერთად გვერდში მდგომ ქალბატონს, რომელსაც ბედმა გაუმართლა და არ დაიღუპა იმ დღეს და უფრო მეტი გააკეთა ქართველი ერისთავის სამწუხაროდ ასეთი ადამიანები. Ce o lăsați să aplauze alien, dar mă rog.